2014 წელს საქართველოში ყოველი მე7 ადამიანის 65 წლისან უფროსი ასაკის იყო. 2050 წლისთვის კი ამ ასაკობრივ ჯგუფში იქნება ყოველი მე4 ადამიანი. მოსახლეობა ბერდება. საქართველო უნდა მოემზადოს. რა იწვევს მოსახლეობის დაბერებას? სიცოცხლის ხანგრძლივობის ზრდა, შობადობის დაბალი მაჩვენებელი და ახალგაზრდების ქვეყნიდან გადინება. რა გამოწვევების წინაშე გვაყენებს მოსახლეობის დაბერება? ცირდება სამუშაო ასაკის მოსახლეობის რაოდენობა, რომელსაც მოუწევს იზრუნოს უფრო მეტ ხანდაზმულ ადამიანზე. თუ 2014 წელს ერთ ხანდაზმულ ადამიანზე 5 სამუშაო ასაკის ადამიანი მოდიოდა, 2050 წლისთვის ეს მაჩვენებელი განახევრდება. პენსიონერების რაოდენობის ზრდა გაზრდის პენსიისა და ჯანდაცვის ხარჯებსაც. 2016 წელს სახელმწიფომ პენსიებად 1.9 მილიარდ ლარზე მეტი გასცა. თუ პენსია იგივე დარჩება, 2050 წლისთვის ხარჯი 75%-ით გაიზრდება. ასე თუ გაგრძელდა ხანდაზმულ მოსახლეობას ვეღარ შევინახავთ. თუმცა არის იმედი. მიუხედავად იმისა, რომ ხანდაზმული ადამიანებიდან თითქმის ყოველი მეორეა დასაქმებული, ისინი მეტწილად ფინანსურად არასაიმედო ნატურალურ მეურნეობას მისდევენ. თუ კი ხანდაზმულ მოსახლეობას უწყვეტ პროფესიულ განათლებაზე ექნება წვდომა, მოიმატებს შანსი, რომ მათი შრომა უკეთ ანაზღაურებადი გახდეს. თავრობა უკვე მუშაობს კერძო დაგროვებითი საპენსიო სისტემის შექმნაზე, რომელიც თითოეულ დასაქმებულს მისცემს საშუალებას ხელფასიდან 6% შეინახოს, რასაც ის პენსიაში გასვლის შემდეგ მიიღებს. თუ ქალების საპენსიო ასაკიც გაუთანაბრდება მამაკაცებისას, ქალებსაც თანაბარი შესაძლებლობა ექნებათ საპენსიო დანაზოგისთვის. ეს დამატებითი თანხა შეავსებს პენსიების სიმცირეს და შესაძლებლობას მისცემს ადამიანებს იყიდონ წამლები, საკვები, ტანსაცმელი და სხვა. მოსახლეობის დაბერება სერიოზული გამოწვევაა. თუ დღეს ვიმოქმედებთ, ეს იქნება საქართველოსა და მისი მოქალაქეებისთვის უკეთესი ცხოვრების დასაწყისი.